kamar cüda. Ne gafla Evgeni Rumi, Yaşuli Sayır Taşırsı, Sazıra Duyuban, Şuda Bismi Kruşis, Prezit. Ne Robert Smoget Senuva, Totsida Utrof Tombers, Niko Kairos, Samutsida Titsali Siubile. Ne Erti Tvitadre, Tsotaki Diadre, Marte, Kairos General Dilan, Kopianats. Tchovnit rata dakhmo gakhmovanebuli po baton Barack Obama's Amerikis Shtetebuli Shtatebis prezidents da ertobliva chaitarvinat saertashoriso gmizieva mshvidova dedamitsaze aktsiis egidit aseti egidit კერძოდ ისევე როგორც 50 წლის იუბილეზე გაიროს დაარსებიდან ჩავატარეთ კოსმონავტებმა ერთი წრე დედამიწის ირგვლივში ასრულეს და მიუძღვნეს გაიროს 50 წლის თავს ის ერთი წრე. ეს ჩაატარა ელცინის მთავრობა, კერძოდ რუსეთმა. Da ეხლა ჩვენ მოვისურვეთ რომ ამერიკა როგორ ჩაატარებდა დედამიწაზე და არა დედამიწის ირგვლივ კოსმოსში. ეს უფრო იონი ფორმა შევთავაზეთ გაეროს გენერალურ დილონს და მის აღმატებულებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ბარაკ ობამას. წარმოიდგინეთ თქვენ რომ ის კოსმოსში ჩატარებული ღონისძიება და კერძოდ ესე იგი კოსმოსში გასვლის თარიღი, როდესაც სამჯერ გადაიდო და კოსმოსში გასვლა ზუსტად დაემთხვა იერუსალიმის დაარსების 3000 წლისად მიძღვნილ ფორუმს, რომელიც ჩატარდა გოდების კედლის წინ. ეს იყო ჩვენთვის დიდი რაღაცა, ისე რომ რუსეთი აზერზეც არის, რომ ჩვენ იცხაკ რაბინს გაუგზავნეს წერილი პარალელურ რეჟიმში, იმიტომ რომ რუსეთშიც ის კოსმოსური ხომალდი საერთაშორისო ეკიპაჟით სამი უკრაინელი, გერმანელი და რუსი იყვნენ კოსმონავტები, სამი იური გიძენკო, თომას რაიტერი გერმანელი და ევროკავშირის წევრი და სერგეი ავდეევი. ესენი ამათმა გაიტანეს და სამჯერ გადაიდო და იქ რო ჩატარდა იერუსალიმში ფორუმი 3000-ზე ზუსტად ერთ დღეს დაემთხვა. ისე რომ რუსეთმა არ იცოდა რომ იქ ტარდებოდა და იმათმა არ იცოდნენ რომ აქ კოსმოსური ხომალდი გავიდოდა. ეს ღვთისნება იყო. ჩვენ ასე გულისხმობთ ამას, ღვთისნება იყო და აქ ადამიანების ნება არ შესულა. ეს მე პარალელის გავლება მინდა და ხალხმა გადაწყვიტოს და იაზროს და წარმოიდგინოს რუსეთის ჩატარებული ღმერთმა ისუ და აი წარმოიდგინეთ თქვენ გაერო ამხელა ორგანიზაცია ამერიკის შეერთებული შტატები მასთან ვთხოვთ მათ რომ დედამიწაზე ჩაატარონ კერძოდ მშვიდობის დროშების აღმართვით ფუძიამას მთიდან ტოკიო, ხიროსიმა, ნაგასაკი და შემდეგ უკვე სხვა დედაქალაქებზე მზის ამოსულის მიხედვით. ესე იგი ყოველ 12 საათზე იმ 24 ოქტომბერს უნდა აღმართულიყო მშვიდობის დროშები და გაეროს დროშა ერთად იმ ქვეყნის, რომელი ქვეყანაც აღმართავდა ქვეყნის დროშის ქვეშ. ეს ვერ შეასრულეს და ესე იგი ღვთისნება არ ყოფილა ასე. და ღვთისნება შეიძლება იყო ასე რომ ჩატარებულიყო, მაგრამ ადამიანების ნება არ წარმოჩინა. ამას რა უნდა დავარქვათ ხალხმა თვითონ განსაზღვროს, რომელი ღვთისკენ, რომელი ეშმაკისკენ.
აი რა შეასახა და თუ ეშმაკები არიან და თუ შვიდობა არ უნდა დედამიწაზე რა ასეტენებიან ამ ქვეყნებს და რატო უწეწავენ ტვინს აი მე ამას ამის მიმართ მიდოდა მე არა ვარ მოსულნე რაიმე შევკადო ამერიკის შეერთებულ შტატებს გაეროს განსაკუთრებით იმიტომ რომ მათთან ერთად დიდი ღონისძიებები მაქვს ჩატარებული და თან თხოვდი პირადად რომ იერუსალიმი დაასახელონ და ოფიციალური სტატუსში მიენიჭოს იერუსალიმს როგორც მსოფლიო მშვიდობის კულტურის დედაქალაქი ამაზე კარგი რა უნდა იყოს როდესაც ამაზე ასეთ რამეზე უარს ამბობენ ეს უკვე გასათვალისწინებელია რომ ისინი არ ემსახურებიან ღვთიურ კეთილინების და რასაც ჰქვია ადამიანური ღირსებების უმაღლეს გამოვლენას რამე თუ შვიდობის კულტურა ადამიანში არ არის ერთ ინდივიდში ჯერ ერთ ადამიანში თუ შვიდობის კულტურა არ არსებობს ის ცხოველია ის მტაცებელია მისი ნდობა არ შეიძლება რამე თუ ადამიანში თუ მშვიდობის კულტურა არ არსებობს მას რა კულტურა არსებობს იმას დალაპარაკება არ შეიძლება იმას უნდა აუარო გვერდ უნდა გაექცე საერთოდ იმიტომ რომ არამშვიდობიანი ადამიანი ანგრევს ლეწავს ყველაფერს ანატურებს მტაცებელია ის არა ადამიანი აი ეს გამოავლინა ამერიკის შეერთებულ შტატებმა და გაერო ერთობლივად როგორ შეიძლება დედამიწაზე ცხოვრობდე და დედამიწაზე მშვიდობა არ გინდოდეს ეს უკვე გასათვალისწინებელი ამერიკა თავისი გაეროთი ეს უკვე იმას ნიშნავს რომ ერთ საქმეს ემსახურებიან ეგენი კითხვის ნიშნის ქვეშად ერთიც და მეორეც ეგენი არასწორ გზასადგანა და ასე შემდეგ ხალხმა განსაჯოს ჩვენ არაფერს არ ვაკაპრებთ მაგრამ კარგები არიან ცუდები არიან გოლოტები არიან თუ კეთილები არიან ღმერთმა კეთილი ჩვენ გვინდა რომ კეთილი ისინი გამოავლინა მაგრამ რუსეთმა გამოავლინა ელცინის პერიოდში ელცინი სვავდა თუ რაც იყო თუ რაც არ იყო ის იერუსალიმში რომ იყო სხვათაშორის ასეთი რომ ითქვა სამის ვიატოი პრეზიდენტ ნაზემია პეტაჰიანი აი ესეთი რამე თქვა მართალი უთქვა მე ასე ვთვლი